პირველად წარმოდგა ჩვენ წინაშე სერჟანტი და ეს სერჟანტი იყო ძალიან ისეთი უხეში რა, მომთხოვნი, ყველგან იყო სერჟანტი. ის ამოტიტვი და თავში მასწავლებლებზე რო გვაქვს, რომ საფრეშოში არ დადის, არ სვამს, არ ჭამს, ეგ პირდაპირ გადავიდა სერჟანტზე. იმიტომ რომ სერჟანტი იყო ჩვენთვის ყველაზე ავტორიტეტული, ოფიცერს ხედავდით ალბათ 1-2 ჯერ. და დანარჩენებში ყველგან საჭმელზე, ჩაცმაზე, ძილზე, გაღვიძებაზე, სადმე რაიმეს გააფუჭებდი და იქ სერჟანტი ამოყოფდა თავს და მივხვდით რომ პირველ რიგში სერჟანტი იყო. რა თქმა უნდა, მათი პირველი ასე რომ ვთქვათ მიზანი იყო 1000 მოსული კაციდან დაეტოვებინათ 200 ღირსეულიაზე რო ვთქვათ. ღირსეულში გულისხმობ რა, ხო ვინც გაუზევდა ფიზიკურად, მენტალურად, ფსიქოლოგიური ზეწოლა იყო რაღაც არაფრიდან მოტანილი სცენები, სადაც რაღაც დრამებში გადადიოდა შემდეგ. მახსოვს მივხვდი რომ რაღაცა მეგობრული და ძმაკაცური და ერთმანეთის გატანის სიტუაცია ჩამოყალიბდა ჩვენ ასეულში ყოველ შემთხვევაში. და დაიწყო ასე რომ ვთქვათ ერთმანეთის გატანა რა, ვიღაცის გამო თან ეს იყო სერჟანტებისგან რომ ერთის გამო მთელი ასეული ისჯებოდა. შესაბამისად მე ჩვენ როცა სერჟანტები ძალით დაგვტოვებდნენ ერთად ერთმანეთს უარჩევდით რომ რა თქვია შენ გამოძმა უნდა ირბინო თუ არ შეგიძლია წადი და ასე სრული ჩართულობა იყო და